Το 2-ში შემოგვიერთდა მთარგმნელი ოქტაი ქაზუმოვი. მოგესალმები ოქტაი. დილაშიდობის. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ ჩვენთან მობრძანებისთვის. პირიქით, მადლობა. ასევე დიდი მადლობა, რომ დღეს საინტერესო თემით მოხვედი. აი ეს კალენდარი უნდა გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს. კი. კალენდარი გამოიცა, როგორც ვიცით, პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის დაფინანსებით სასაჩუქრი, ასე რომ ჩვენს ტელემაყურებელს განსაკუთრებით დაინტერესებს. მე უწევს ჩემ თან დარეკონ. მე მინდა გკითხოთ, გარდა იმისა, რომ მისი კალენდრის პირველადი დანიშნულება ჩვენ კარგად ვიცით, რაც არის და ძალიან კარგად ჩანს ეს ცხრილი კალენდრის, რაც ბევრს კალენდარს აქვს სხვათაშორის ეს ნაკლი, ძალიან მოხიბლული ვართ ამ ფორმატით. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი მასალა, ეს არის ლექსების თარგმანები, რომელიც ჩვენ გეკუთვნის, აზერბაიჯანულ ენაზე გადმოთარგმნილი ქართველი პოეტების ლექსები. მოდი მოგვიყევი, როგორ არჩია ეს პოეტები, რომლებიც აქ შევიდა და რამდენად ახალი თარგმანებია, რაც ამ კალენდარში. დიდად მადლობთ. მოკლედ მოგახსენებთ, რომ ესე იგი თითოეული საქმის გამოსაჩენად და იმისათვის, რომ ეს საქმე იდეა იქცეს საქმე და შედგეს როგორც ასეთი, შეიძლება რამდენიმე კომპონენტი, ანუ ასე ვთქვათ ელემენტთა დამთხევა. და პირველი იყო ეს ასე ვთქვათ ინსპირაცია ჩემი გახლდათ, როდესაც ლიტერატურის მუზეუმის დირექტორს ბატონ ლაშა ბაქრაძეს შევხვდი და მან რამდენიმე წლის წინ მაჩუქა ლიტერატურის მუზეუმის მიერ მომზადებული კედლის კალენდარი, სადაც იყო ყოველ თვეზე ერთ ქართველი კლასიკოსის წერილი ხელნაწერის ფოტო პირის სახით მოცემული, რომელიც ჰქონდა მიწერილი თავისი მეუღლისადმი. და ეს ძალიან ასე ვთქვათ მენიშნა და იქვე, როდესაც წელი გასრულდა, გადასაგდებად დამენანა, მოვატრიალე და ასე ვთქვათ მე თვითონ ჩემი ხელით, ესე იგი, კალენდარი დავამზადე, ოღონდ თან დავატანე ასე ვთქვათ აზერბაიჯანული პოეზიიდან თარგმნილი ნიმუშები. აჰა. მაგრამ მე გამოხდა ხანი, ვინაიდან უკვე დიდ ასე ვთქვათ ფინანსებს მოითხოვდა ამ კალენდრის დამომზადება, მე დაი შევნიშნე ამ ფორმატის კალენდრები უკვე წამოვიდა სამაგიდე. ეს უფრო ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ პირდაპირ სამუშაო მაგიდაზე შეიძლება დადოთ და იხემ ზღანელოთ მისით და უკვე გაჩნდა იდეა, რომ სწორედ ამ ფორმატით შესრულებულიყო. და მე მოხდა ისე, რომ ესე იგი ჩემი მეგობარი სოფო ჯაჯანაშვილი, რომელიც მუშაობს პრეზიდენტის პიარ, ესე იგი სამსახურში, და მან მამცნო იმ პროექტების შესახებ, რომელსაც ასე ვთქვათ გულმოდგინებით არჩევს და აფინანსებს პრეზიდენტი. და მეც შევთავაზე ეს კალენდრის იდეა და ესე იგი, მაგრამ იქ უკვე შეიცვალა მეთოდი. მეთოდი, ანუ თავდაპირველად როგორც მოგახსენებთ, აზერბაიჯანული პოეზიის ნიმუშების, ანუ ქართულად თარგმნილი ნიმუშების წარმოდგენა მითოდა, მაგრამ მე შევთვალე, რომ საქართველოს პრეზიდენტს კარგი ექნებოდა ქართული პოეზიის პოპულარიზაცია მოეხდინა და აქ შევთავაზე 2002 წლიდან მოყოლებული თარგმნილი ქართული პოეზიის ნიმუშებს აზერბაიჯანულად და ასე ვთქვათ ერთგვარი, როგორ გითხრათ, ანუ ისტორიული განვითარება, ისტორიული რაკურსით არის მოცემული ქართული პოეზიის ნიმუშები მოყოლებული 19 საუკუნის დასაწყისიდან ალექსანდრე ჭავჭავაძით და თანამედროვეობის პოეტით შოთა იათაშვილის დამთავრებული. სხვათაშორის ალექსანდრე ჭავჭავაძე, მე როგორც ვთქვი, არის პირველი, ვინც თარგმნა ქართულ ენაზე, კი, ქართულიდან აზერბაიჯანულ ენაზე. იყო მაყურებლის უმეტესობა სიმახსოვრება თბილისში დადიოდა სპორტის ასეთი სახეობა, მე ტრამვაის არ მოვწრები, მაგრამ ტროლეიბუს მოვესარი. მეორე კურსზე გახლდით, უნივერსიტეტთან გაჩერებაზე ველოდებოდი ტროლეიბუსით, არცა ყველაზე იაფსა ტრანსპორტის საშუალებას და ამ ესე იგი მოდილში, რომელიც გვიანდე ძალიან აგვიანებდა ხოლმე, ზოგჯერ ბიგელები და ისინი ამ იმას რომ ეთიშებოდა, ესე იგი მაშინ ძალიან მიყვარდა ალექსანდრე ჭავჭავაძის სიყვარულო, ძალსაშენსა და ახლაც მიყვარს და ვფიქრე, რომ რა кай იქნებოდა ეს, რომ მეთარგმნა მეთქი და იქ შევეცადე რაღაც ცდილობა და ორი ესე იგი ხაზი პირველი სტროფიდან, ასე ვთქვათ, შემომეთარგმნასავით და არ დავიზარე და ჩავინიშნე და ის ჩანიშნა და ის ჩანიშნა იყო. მე ერთი კვირის თავზე უკვე სამივე სტროფი, ანუ ლექსი მთლიანად ესე იგი
თარგმნილი გახლდათ და დაიბეჭდა გაზეთ გურჯისტანში ვახში მახსოვს პირველად და მე ამით ინსპირირებულმა გავაგზელე გრიგოლ ორბელიანით შემდეგ ილია ჭავჭავაძე მაგრამ სამწუხაროდ დღემდე არ გამომდის ნიკოლოზ ბარათაშვილის თარგმნა ეთყობა მე მქონდა ცდილობა ესკიზებიც მაგრამ ასე ვთქვათ ერთგვარ ცდაში დამარცხებული იერი მაქვს გამოდიო აუცილებლად შეგიძლია აი ბევრი თუ არ გჩება და ძალიან მაინტერესებს როგორ ჟღერს ნებისმიერი ხო მე ალბათ კარიქრის უფრო საინტერესოა კარიქრის იმიტომ რომ სულ რაღაც ორი თვის წინ ითარგმნა ეს ამასაც თავისი ინტერესი აქვს მაგრამ დრო სიმცირიდან გამომდინარე ვერ მოყვები პერიპეტიებს როგორ რანაირად მაგრამ თუმცა აღნიშნავ იმას რომ დაახლოებით 3 წელი ვცდილობდი ეს ლექსი მეთარგმნა და ალბათ თუ კარგად მე გამომივიდა დიახ ესე კარიქრის Yelasir, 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 yarpaklar sovrulur, yelbe yel, kanrılır ağaçlar ceryesi, hardasan cezirem yerbe yer. Yağış var, gar yağır, gar yağır, sen yoksan yokluğun ne ağır. O siman menimle hem gedem, hem işe her yerde her bir dem. Uzak göy eleyir siz fikir yelesir yelesir yelesir. Qoça roqorinalova şenarşunebuli ya. Komiska. Amisiya eset zogjel gamartleba jirdeba kholme targmas. Ras chexeba konkretulat amkrebulisvis itargna ori leksi es gakhlavt esegi besik kharanaulis qarqati da imir mamedlis erti leksi kartulidan romesas kvia da fikrshe zrunva. იმერ მამედლის საინტერესო ფენომენია და შეიძლება ითქვას რომ ეს ეგეთ ხერხემას წარმოადგენს ამ პროექტის, იმიტომ რომ მან ლექსები წერა დაიწყო საერთოდ ქართულად და რელიგიური პოეტიკა. გასაგებია. ოქტაი, ძალიან დიდი მადლობა უკმარისობის განცდა მაქვს მე პირადად. შენთან ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე შეიძლება საუბარი, ამიტომ პირობას ავიღებ, გელოდებით ახლოს მომავალში და ვისაუბროთ სხვა თემებით ალბათ. სიამოვნებით. ესე რომ ახლა უნდა დაგემშვიდობოთ უცებ ამ ისეთ პროექტს. დიდათქმა. გილოცავ. მე როგორც ვიცი ამ კალენდარს სამომავლოდ და გაგრძელებაც აქვს დაგეგმილი ოქტაის ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ ჩვენ პლუს შენ შემოქმედებაზე ჩვენ შემდგომ გადაცემებში და ძალიან დიდი მადლობა ოქტაის წარმატებებს გისურვებ შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს თარგმნელი ოქტაი ქაზუმოვი გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში